19 სექტემბერს ყიბულში დასუფთავების ფართო მასშტაბიანი აქცია ჩვენი ქვეყანა ჩვენი პასუხისმგებლობაა გამართა. Акция ჩვენს ქალაქში არასამთავრობო ორგანიზაცია დავასუფთავოთ საქართველოს ორგანიზები ჩატარდა, რომელშიც ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოთა წარმომადგენლები და მოხელეები მონაწილეობდნენ. Საქართველოს უდიდეს საერთაშორისო გარემოსდაცვით კამპანიას წელს უკვე მეხუთე თუ ერთდება. Აღნიშნული აქცია გაეროს გარემოსდაცვითი პროგრამის ინიციატივით 1992 წელს დაიწყო და ყოველწლიურად მსოფლიოს 120 ქვეყანაში იმართება. Დასუფთავების კამპანიაში წელს ჩვენს მუნიციპალიტეტთან ერთად სხვა მუნიციპალიტეტებიც მონაწილეობდნენ. Ჩვენ შევარჩიათ დღევანდელი დღე, პარასკევი დღე, გამოვედით ტრიბულისათვის წმინდა ადგილზე. Ეკლესიის მიდოვარ ტერიტორიაზე და ჩვენი წვლილი შეგვაქვს ზოგადად ქალაქის დასუფთავებაში. Ყებულობს გამგეობის თანამშრომლები და ვცდილობთ რომ გარკვეულად გავალამაზოთ იერსახე და მივცეთ სისუფთავე ჩვენ ტერიტორიას. Შეიძლება ეს მომავალშიც გაგრძელდეს, ასე შეიძლება ორგანიზატორები ჩვენს გავხდეთ და ზოგადად მომინდომოთ ქალაქის დასუფთავება და გასუფთავება, რაც წარადგება ბუნებრივად ჩვენი ქალაქის სილამაზეს და მის იერსახეს. დღევანდელ აქციაში მივიღე მონაწილეობა, იმიტომ რომ ეს იყო მთელი მსოფლიოს მასშტაბით. Აუცილებელი იყო უნდა დავასუფთავოთ საქართველო, სუფთა ქვეყანა, სუფთა სული, სუფთა ადამიანები. დასუფთავების კამპანია სამი დღის მანძილზე გაგრძელდება, რაც მიზნად ისახავს მყარი საყოფაცხოვრებო ნარჩენებისგან გარემოს გაბინძურების შემცირებას და გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლებას.